კათოლიკოს პატრიარქის თურქეთში ვიზიტი გრძელდება. უწმინდეს ჩვენებურები ლაზური მელოდიებითა და ქართული მრავალჟანრით დახვდნენ. რა ითხოვა პატრიარქმა თურქეთში მცხოვრები ქართველებისგან და რას დაპირდა საზღვრის გაღმა მცხოვრებლებს, ნახეთ ჯენი კვანტალენის რეპორტაჟში. ქემალ-ფაშაში მაკრიალის ეკლესია, დაბა ფინძიკლში აღდგენილი ლაზური საცხოვრებელი სახლი და დაბა ფაზარში თამარის ციხე. ეს ის ადგილებია, რომელიც ანკარაში ვიზიტამდე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა ილია მეორემ გზად მოინახულა. ახლა მე არდაშენში ვიმყოფები კონკრეტულად კი სოფელ ჰოშდერეში. ეს ხედი, რომელზეც მე ვარ, თამარისა, თუმცა ადგილობრივებს ამაზე ინფორმაცია არ გააჩნიათ. 3 საუკუნის წინ 1646 წელს დაახლოებით აქ ბიჭვინთის ეპარქიის კათოლიკოსი სტუმრობდა აქაურობას, ხოლო მას შემდეგ უკვე საუკუნეები გავიდა და პირველად ამ ქალაქის ისტორიაში მოხდა ისე, რომ ჩამოვიდა კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე და ადგილობრივებს და ლაზებს პირადად შეხვდა. ლაზები პატრიარქს სწორედ ამ ხიდთან ახლოს შეხვდნენ. ლაზური პროექტის ხელმძღვანელი გიორგი ანდრეაძე ამბობს, რომ უწმინდესის სტუმრობა სოფელ ჰოშდერეში განსაკუთრებულია და ამას ისტორიული სარჩულიც უდევს. ლაზეთში ჩამოვიდა ბიჭვინთის კათოლიკოსი მაქსიმე და ლაზეთის მიტროპოლიტად აკურთხა გერმანი. მას შემდეგ ამ მიწაზე ქართულ სასულიერო პირს ასეთ მაღალი რანგის კათოლიკოს ფეხი არ დაუდგავს და ეს არის მისი პირველი ვიზიტი. ტრაპეზობის ეს ექსპრომტად შესრულებული ლაზური სიმღერები და ტრადიციული საკრავები. ქართული გალობები და მრავალჟამიერი სტუმრებმა და მასპინძლებმა პატრიარქის საპატივცემულოდ შეასრულეს. მადლიერი ვარ ის იმისთვის, რომ უწმინდესთან ერთად მოგვიხდა დღეს აქ მეზობელ სახელმწიფოში მოსვლად, შევასრულოთ ქართული ტრადიციული სიმღერები და საგალობლები აქაურებისთვის და რა ვიცი, მიხარია რომ აქვთ. უწმინდესის სტუმრობისაგან გახარებული მასპინძლები საკუთარ სამომავლო სურვილებზე საუბრობენ და დროს მაყურებელს ემოციებს უზიარებენ. 5 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც პატრიარქს პირველად შეხვდი და ტრადიციულად მასთან ყოველ წელს ჩავდივარ. ლაზური ქალაქი ფინდიკლი და მცხეთა დამეგობრდნენ. საქართველოს მთავრობას და პატრიარქს ლაზების სახელით თხოვეთ თბილისში ლაზური დასახლება გაკეთდეს. სამწუხაროდ ჩემი ქართული გვარი აღარ მახსოვს, მაგრამ ბედნიერი ვარ იმით, რომ პატრიარქს შეხვდი. მართალია მისი ვიზიტი ხანმოკლე იყო, თუმცა დასამახსოვრებელი. მცხეთაში ყოფნისას ლაზური სახლი მოვინახულე, მაგრამ მას ნალია აქვს. გადავწყვიტეთ სიმბოლურად ჩვენ გაგვეგზავნა ეს საჭირო ატრიბუტი საჩუქრად ეთნოგრაფიული მუზეუმისთვის. ლაზები და ქართველები ერთი სისხლი და ხორცია. ამ სიტყვები დაასრულა ილია მეორემ ფინდიკლში, ლაზ ხალხთან შეხვედრა. პატრიარქმა ადგილობრივები დალოცა და მათ ქართული ტრადიციების შენარჩუნებისკენ მოუწოდა. მე ბედნიერი ვარ, რომ ვიმყოფები ლაზეთს. ლაზეთის ცენტრში. ჩვენ ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ ლაზები და ქართველები ერთი სისხლი და ხორცია. ლაზეთის ისტორიული ადგილების მონახულების შემდეგ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ოფიციალური შეხვედრებისთვის ანკარაში გაემგზავრა, საიდანაც რამდენიმე დღეში დაბრუნდება.